გამარჯობა ჩემო ერთგულო მაყურებლებო, მე დღეს გასწავლით თუ როგორ უნდა გამოწვევოთ Minecraft-ი. პირველ რიგში გუგლში წერთ Minecraft. მოიცა ინგლისურად, ქართულად, აი ეხლა რუსულად არა. Minecraft M R . O R G S. შევდივარ საიტზე. ცოტა სჭედავს. შევდივართ პირველში. და ვეძებთ რომელ სერვერზეც გინდათ. მაგალითად გინდათ 1.7.2-ზე, აგერ მარცხენა მხარეს არის ჩამოყრილი 1.7.10, 1.7.9, 1.7.5, 1.7.4, 1.7.2. დავაწყებუნეთ 1.7.2-ს. და არა, ბოდიშით, აქ მოდებია. აი, სწორია, ჩამოხვალთ მოზემნით 1.7.2-ს და ჩვეულებრივად დაინსტალდება. ეს არც ისე ძნელია, ძალიან ადვილია. უბრალოდ ის ინსტრუქცია უნდა კარგად წაიკითხო. ჩამოვიდეთ დაბლა, მოვძებნოთ 1.7.2. ეხლა მარჯვენა მხარეს იქნება ჩამოყრილი 1.7.9, 1.9, 1.9, 2 და ასეთები. აქ უნდა მოვინახოთ 1.7.2. რომ გვინდოდეს 1.7.2-ზე შესვლა. შევალთ ამ 1.7.2-ზე. შემდეგ ჩამოვყვებით. ჩამოვყვებით რა? აგერ არის, აქ არის მწვანედ. მივცემთ ამას და ჩვეულებრივად დააინსტალებთ. მე გადმოწერილი მაქვს და მეორედ აღარ გადმოვიწერ, რადგან არ შემიძლია. სულ ეს იყო. ნახვამდის. ჩემი თხოვნა იქნება subscribe და ლაიქი. ნახვამდის.